კურიერის ექსკლუზიურად მოპოვებული აუდიო ჩანაწერის გავრცელების შემდეგ პირველ სატელევიზიო კომენტარს გიული ალასანი აკეთებს. ექს-პრეზიდენტის დედა ჩანაწერის ავთენტურობას ეჭქვეშ აყენებს, როგორც ალასანიამ ჟურნალისტებს განუცხადა, მსგავსი საუბარი არ შემდგარა. أرمينا مغازي بسوقي كاتبة سايرتو. راونا مغازي بسوقي كاتبة سايرتو. لماذا كانت بيبر تروسيتي سميتا شبشويلي وكاتبة ايمي تومزي ساكتا ايمي توم شبو باردنوريا تاتراتا سابيري يمكربو داكوتيني رايتي تيلي تاكيدي. اس ميرام دينا تاتميتو سوريت لستين مختارة. ეხარათო გააქცენათ, იმიტომ რომ ეხა პროცესები მიდის და რომ ყავნონ ჩემში. აი ამას უკავშირებ. არავითარი ეგეთი ლაპარაკი არ ხო?